არაჩვეულებრივი განწყობა, წინა საახალწლო განწყობა, თანაც ამას ერთვის პარასკევის განწყობა, კინგ დევიდის არაჩვეულებრივი გარემო და ძალიან საინტერესო სტუმრები, რომელიც დღეს ქალების ნარატივში ერთიანდება. ვნახოთ მათი ჩამონათვალი და გიბრუნდებით ძალიან საინტერესო დიალოგით. მორიგი პარასკევი კინგ დევიდიდან. წინა საახალწლო განწყობას მაყურებელთან და სტუმრებთან ერთად ვიზიარებთ. პარასკევის გადაცემის გმირები კი ირმა ხეცურიანი, მსოფლიო ჩემპიონი ეტლით ფარიკაობაში და ნინო მასურაშვილი, TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე არიან. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლაღიძესთან ერთად. კანადის გრან-პრიზე ბრინჯაოსა და მსოფლიო ჩემპიონატზე მოპოვებული ვერცხლის მედლები მისთვის გამორჩეულია, თუმცა მცირე ხნის განმავლობაში, ნამდვილად მცირე ხნის განმავლობაში, ამას გარდა კიდევ ძალიან ბევრი გამარჯვება აქვს მოპოვებული ძლიერი და მამოტივირებელი ქალის ნარატივის დროა პარასკევის გადაცემაში. ირმა ხეცურიანი, მსოფლიო ჩემპიონი ეტლით ფარიკაობაში, მოგესალმებით ირმა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, პირველ რიგში ქალების ნარატივში ჩართულობისთვის, ძალიან ბევრი სამაგალითო და მნიშვნელოვანი საკითხი გვაქვს განსახილველი. და პოზიტივიც არაჩვეულებრივი დაგაქვთ, რომელიც უხდება ჩემს გადაცემას და ძალიან მიყვარს პოზიტიური რესპონდენტები. პარაოლიმპიური კომიტეტის ოფის მენეჯერის პოზიციიდან მინდა დავიხსენოთ წლების წინანდელი პერიოდით ჩემპიონობამდე, ხაზგასმით ჩემპიონობამდე, როგორ უნდა დავძლიოთ ბარიერები და რა მთავარი თვისება უნდა ჰქონდეს ძლიერ ქალს ამის ფონზე. შეგვიძლია შევაჯამოთ თქვენი ფარიკაობაში ჩართულობის დაახლოებით 4 წელი. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დავიწყებ იქედან, რომ რთული 10 წელი იყო წინ პარაოლიმპიურ კომიტეტამდე, რომელიც ქუთაისში მიმდინარეობდა კერძოდ, ვიყავი ჩვეულებრივი გოგონა 18 წლის ასაკში დამისვეს რთული დიაგნოზი და ოპერაციის შედეგად ეტლს მეგობრდი როგორც ისეთი. შემდეგ გადასულები ვიყავით ძირითადად მე და ჩემი ოჯახი და ჩაციკული იმაზრზე, რომ აუცილებლად უნდა დავბრუნებოდით იგივე ცხოვრებას, რაც ქვია, თავიდან სიარულის დაწყება. თუმცა დიდი მცდელობების შედეგად, სხვა რეაბილიტაციის შედეგად, მაინც ყველაზე დიდი შედეგი რაც იყო ის იყო, რომ დამოუკიდებლად მივაღწიე გადაჯდომა, გადმოცნობა და ასე შემდეგ. თავის მოვლის პროცესებს დამოუკიდებლად მივაღწიე. მე-10 წლის თავზე იყო ზარი თბილისიდან, საიდანაც ძალიან კარგი შემოთავაზება მივიღე და ეს იყო საქართველოს ეროვნული პარაოლიმპიური კომიტეტის ოფის მენეჯერის ვაკანსია, სადაც სჭირდებოდა ეთლით მოსარგებლე ქალი. რატომაც არა დიდი სიამოვნებით დავთანხმდი, იმიტომ რომ ძალიან დაღლილი ვიყავი უკვე ერთფეროვანი ცხოვრებით და მხოლოდ იმაზე ვფიქრით, რომ აუცილებლად უნდა გამევლო. თანაც ირმას ისეთი ხასიათი აქვს ერთფეროვანი ცხოვრებით ნამდვილად ვერასდროს იცხოვრებს. და ის დედაჩემი დავიშვი და ვეუბნები, რომ დედა ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ მარტო უნდა წავიდე თბილისში და როგორღაც უნდა მივიჩვე დამოუკიდებლად ცხოვრებას. დედას დამოკიდებულება ამ დროს? დედას დამოკიდებულება საკმაოდ რთულად მიიღო და ესეთი გაფართოებული თვალებით მიყურებდა და მთხოვდა, რომ იქნება არა, იქნება მარტო არა. მასაც ასეთი ლამაზი თვალები აქვს, როგორც თქვენ? კი, დედის თვალები აქვს. მოგიკითხავთ დედასაც საკუთარ პირდაპირეთში? ძალიან სპონტანურად, მაგრამ უცებ მივიღე ეს გადაწყვეტილება და პირველი გადაწყვეტილება იყო ჩემს ცხოვრებაში ეს ასაკში, რომ ესე მე მარტო მივიღე. წამოვედი, ძალიან ბევრი სირთულეები შევხვდა თბილისში, იმიტომ რომ დაახლოებით 5 თვე ვეძებდი ადაპტირებულს არა, შეღწევად კორპუსად შეიძლება და ბინა მექირავა და მეცხოვრა ჩვეულებრივად ქირით და როგორც იქნა მოვახერხე, თუმცა 9 კიბით იყო ის კორპუსიც და შესაბამისად მაინც დახმარება მჭირდებოდა. ამ სირთულეებს თუ არ ჩავთვლით, მყავდა ადამიანები გვერდით, ვინც ამ ბარიერების გადალახვაში მეხმარებოდნენ, მხოლოდ მარტო არ ვიყავი, ამის თქმა მინდა და ვთვლი, რომ შინაგანი ძალა ყველა ადამიანშია, ის ძალა, რის გამოშვებაც, გამოყენებაც ყოველთვის შეგიძლია. აუცილებლად თუ შენ ვერ ახერხებ, ვიღაც გამოჩნდება, ვინც ესე ჩაგანათებს შიგნით და ყოველფერ მოტივაციას მოგცემს. მე ეს მეგობრების დახმარებით, რა თქმა უნდა, ოჯახის დახმარებით და საკუთარი თავის პირველად ბუნებრივია. რა თქმა უნდა, ეს ძალა თქვენში იგრძნობა აქ. თუ შენ არა, სხვა სწორად ვერ მიგითითებს ვერაფერს. ზოგადად შენ უკეთესად იცი რა არის შენთვის პრიორიტეტი, რა არის პირველი, რა შეუძლია შენ ამოგიყვანოს იმ ერთი წერტილიდან, სადაც აი ესე გაჩერებული ხარ და წინ ვერ მიდიხარ და სულ უკან და უკან იხარ. ყველაზე რთული მომენტია, როდესაც
უკვე ეჯახები გარდატეხის პროცესში და ყველაზე კარგი მომენტია, როდესაც აღწევ გამარჯვებას და წარმატებას. ახლა ამ შეგრძნებით ვართ ბედნიერნი და ჩვენც ვიკვებებით იმ პოზიტივით და იმ მიღწევებით, რომლითაც გვასახელებთ სოფლიო მასშტაბით. ინფრასტრუქტურული პრობლემები ახსენეთ ირმა. ახლა რა ვითარებაა? გაცილებით უკეთესი შემიძლია ვთქვა. მოხარული ვარ, რომ სახელმწიფოსთვის პრიორიტეტია ეს თემა. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები ზოგადად და გვაქვს ჩვენ დამოუკიდებელ ცხოვრების უფლება და ზოგადად მივესალმები ყველა იმ ფაქტს, ჩვენ ბევრი ვიბრძოლეთ ამისთვის და იყავით ჩართული სხვადასხვა აქტივობებში, სხვადასხვა აქტივობებში, სხვადასხვა აქციებში, სხვადასხვა ღონისძიებებში და შესაბამისად ჩემ მეგობრებთან ერთად ისინი ძალიან ძველი ხალხია ამ თემაში და ამ პრობლემების მოგვარებაში მათ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით საქართველოში. ვთვლი რომ არა ისინი დღეს ალბათ მეც არ ვიქნებოდი ეს ფართო ასპარეზზე და მადლობა ამ აქტივობებში ჩართულობას. რა თქმა უნდა, როდესაც საჭირო ვარ, ყოველთვის მათ გვერდზე ვარ და აუცილებლად არასდროს არ ვიტყვი ამ სასახელო ქართველი ჩემპიონი. რამდენი დრო მიაქვს მორიგი გამარჯვებისთვის მზადებას? ეს არის საინტერესო. როგორია დღის განრიგი? ჩვენ ვარჯიშობთ თბილისის პარასპორტის განვითარების ცენტრში, რომელიც ერთადერთია საქართველოში ადაპტირებული კომპლექსი, სადაც შეგიძლია შვიდაწყნარად მიხვიდე. დამოუკიდებლად მიხვიდე. ისე რომ არანაირი დისკომფორტი არ იგრძნო, არანაირი სხვაობა არ იგრძნო სოციუმთან დაკავშირებით და გაქვს ყველა პირობა რომ მოემზადო მსოფლიო თასი იქნება მსოფლიო ჩემპიონატი თუ უბრალოდ მე მართლა შევეჩვი. უბრალოდ ჩვეულებრივი მოხალისე ადამიანი, რომელსაც აქტიური ცხოვრებით უნდა ცხოვრება. ჩვენი დღის გრაფიკს რაც შეეხება გაჩნია თუ წინა მოსამზადებელი პერიოდია შეჯიბრისთვის საკმაოდ დაძაბულია, საკმაოდ დატვირთულია და ხანგრძლივია. შემიძლია ვთქვა რომ გვაქვს ორჯერადი ვარჯიშები შეჯიბრამდე და ეს ვარჯიშები 3 საათი ერთი დღის განმავლობაში პირველ ნახევარში და შემდეგ ალბათ 4-5 მცირე შესვენების დროს კი შესვენებები ამგვიკლავე და მის თქმა უბრალოდ შესვენებები აუცილებელია, აუცილებელი პირობაა და გჭირდება დასვენებაც. თუ კი შეჯიბრი არ არის და ეხა პასიური პერიოდი გვაქვს, იმიტომ რომ თებერვალში იწყება ეს ყველაფერი. ყოველდღიური ვარჯიში გვაქვს მაინც შაბათის ჩათვლით, კვირადღე გვაქვს დასვენების დღე და 3-4 საათი აქაც გვიწევს გაკვეთილი, სამიზნესთან, ფიზიკური მომზადება, რაც აუცილებლად გვჭირდება, ძალა, სიძლიერე, რა თქმა უნდა. ჯანსაღი კვება თანავდროულად დარწმუნებული. კი, ჯანსაღი კვება, ჯანსაღი ძილი. სწორად ახერხებია. სწორად თებერვალში რომელი ჩემპიონატისთვის ვებზადებით? თებერვალში ჩემპიონატი არის თებერვალში არის მსოფლიო თასი თებერვალში იწყება ახალი ათვლა, ახალი ციკლი ტურნირების და როგორც იქნა დადგება ის მანეტრი დღეს სექტემბერში, როდესაც გაიხსნება ოლიმპიური ფანჯარა და ეს ნიშნავს საკვალიფიკაციო ქულების დაგროვებას უკვე ტოკიოსთვის. ყველა ტურნირი მსოფლიო იქნება ეს თასი თუ მსოფლიო ჩემპიონატი, ევროპის ჩემპიონატი იქნება სალიცენზიო. დამზადებით ტოკიოს დაპყრობისთვისაც ამავდროულად. და მინდა აღვნიშნო რომ მე ვფარიკავებ ორ სახეობაში, ეს არის რაპირით ფარიკაობა და ხმით ფარიკაობა და ჩემი მოსაყვარლესი იარაღი მაინც ხმალია, რომელშიც ყველაზე დიდი წარმატებები მაქვს და მსოფლიო ჩემპიონიც ახლა ხანს ხმით ფარიკაობაში გავხდი და გახდა ოლიმპიური სახეობა. არ იყო აქამდე და სულ რამოდენიმე თვეა გახდა ოლიმპიური სახეობა და ჩვენ ძალიან დიდი შანსი გვაქვს ტოკიოში რომ სინჩის მედლებით დაუბრუნდეთ უკან. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს. აქვე ძალიან საინტერესო მიმართულება ირმა არჩეულებრივად ხმარობს ხმალს, მისი გაბრაზება არ შეიძლება, არა მხოლოდ ხმალს. ძალიან ძლიერი ქალის ხასიათი. სხვა მიმართულებით შეიძლება განვითარდეს, მე თქვენი ჰოროსკოპის ნიშანიც ვიცი, შესაბამისად კარგად მაქვს შესწავლილი. ყველაფერს მეთქი. არ ვამბობ ჰოროსკოპის ნიშანს, მსოფლიო თასის პირველი ადგილის მფლობელი ხართ იტალიაში ქართული ჰიმნის გაჟღერება თქვენ საპატიო. პირველი ადგილის მფლობელი ვარ 7 გზის. 7 გზის, კი ბატონო, წლის საუკეთესო სპორტსმენიც მრავალ გზის ალბათ ყველაზე მეტად რითი ხართ კმაყოფილი თქვენს განვლილ კარიერულ გზაზე. ეს არის საინტერესო თქვენი პირადი კმაყოფილება, რაში გამოიხატება, როგორც ახსენეთ, უკვე გამარჯვება შევიჩვიეთ. კი. პირველ რიგში ის რომ საკუთარ ადგილს პოულობ, გაქვს რაღაც მიზანი ცხოვრებაში, არ ხარ მხოლოდ ერთ ადგილზე გაჩერებული, მიდიხარ წინ, გაქვს წინსვლები, წარმატება და ყველაზე დიდი რაც ამ
სპექტრმა და ამ სპორტის სახეობამ მაჩუქა ეს არის დიდი ოჯახი ფარიკაობის, ჩემი გუნდი, რომელიც ჩემთან ერთად იზიარებს ჩემს დამარცხებას თუ გამარჯვებას და მაქსიმალურად მთელი ენერგიით მუშაობენ იმაზე, რომ წარმატებას მივაღწიოთ, დავდოთ კარგი შედეგი და ვასახელოთ ჩვენი ქვეყანა. ჩვენ არ ვცდილობთ მხოლოდ მოვიგოთ შეჯიბრზე, ჩვენ ვცდილობთ ვაჩვენოთ ხარისხი. ვაჩვენოთ თუ როგორი ლამაზი სპორტის სახეობაა და რატომ ავირჩიეთ ფარიკაობა ზოგადად. ძალიან ინტელექტუალური უნდა იყოს ამ სპორტში, ზედმეტად სწრაფი აზროვნებით უნდა გიყვარდეს ეს სპორტი და მე ძალიან მიყვარს და ჩემი გუნდის წევრებს, კერძოდ ბატონ მალხაზ მესხს და მერაბ ბაზაძეს ძალიან კარგად ეხერხებათ მოგწამლონ თავიდან ბოლომდე ამ სპორტის სახეობით. სიყვარულით. აი მართლა როცა გიყვარს, აკეთებ მთელი მონდომებით, მთელი შემართებით, მთელი გულით და სულით და ამ სპორტში მართლა მთლიანად ვარ თავით გადაშვებული ბოლომდე და მართლა არაფრისთვის არ მრჩება. დროს სხვა რაღაც რო ვაკეთო და ვიფიქრო სხვა. თუმცა აქვე კიდევ ერთ მიმართულებას შემოგთავაზებთ, წიგნის დაწერაზე არ გიფიქრიათ, მაგალითად სათაურით ირმა ხეცურიანის მიერ აღფრთოვანებული მსოფლიო. აქვე სპონტანურად. ამ ხელამ გამოცდილება ძალიან დიდია. არ მაქვს ჯერ იქ ვიხვეწებისაც საჭიროა და ეს არის ფარიკაობა. თუმცა გვაქვს იდეაში, მხოლოდ მე არა, უბრალოდ ჩვენს გუნდს აქვს იდეა რომ დაიწეროს რაღაც წიგნი, იმიტომ რომ სხვა თუ არაფერი ძალიან მცირე ისტორიის ნაწილი დავწერეთ და შევქმნით პარაოლიმპიური მოძრაობის ისტორიაში. სწორედ ამიტომ მინდა мотиваცია აქედან გადმოგცეთ, ქალების ნარატივიდან იქნება ძალიან საინტერესო პროექტი. ჩანასახშები არის, როგორც ჩანს, შესაბამისად ველოდებით შედეგს განვითარებას. როგორია თქვენი კოლეგების ემოციები? ირმა, საინტერესოა, საზღვრებს გარეთაც უამრავი თაყვანისმცემელი გყავთ. რამდენად ხშირად მოგმართავენ პოზიტიური წერილებით, კომენტარებით და კომუნიკაციებით? მე აღვნიშნავ საქართველოს გულშემატკივარს პირველ რიგში, იმიტომ რომ მათი მხრიდან დიდი ენერგია მოდის და იმდენად დიდი სითბო მოდის, რომ უფლება არ გაქვს არ გაიმარჯვო, უფლება არ გაქვს სუდად იფარიკაო და ზოგადად დიდი სტიმულია მათი მხრიდან ეს ყველაფერი. კომენტარებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი დადებითია და პოზიტიური კომენტარები, თუმცა არის ხოლმე გარკვეულწილად ბრჭყალებში რაღაც ისეთი, რაც არ მსიამოვნებს, თუმცა ხდება ესეთიც? ну, პრინციპში ყველაფერში ბალანსია საჭირო, აქვე შევთანხმდები და ყველას არ მოეწონება ის, რასაც აკეთებ, თუმცა საზღვრებს გარეთიდან, რა თქმა უნდა, არის ხალხი, ვისაც ვინც მოჰყავს აღფრთოვანებაში ჩვენს აი ამ შრომას, ფასდება ეს ყველაფერი, ხედავენ და ზოგადად დიდი პლუსია ეს ჩვენთვის, იმიტომ რომ მათი სიყვარული, მათი თანადგომა, გვაჩდგომა და ის გამოხატვა იმ ემოციის, რა ემოციაც აქვთ ზედმეტად სასიამოვნო. და მამოტივირებელი კიდევ უფრო მეტი რა თქმა უნდა და ყველაზე კარგი მომენტი იყო, როდესაც აქამდე ვფარიკაობდი გამარჯვებისთვის და ბოლო ჩემპიონატზე, მსოფლიო ჩემპიონატზე ერთ-ერთი ყველაზე კარგი მოფარიკავე, ხმით მოფარიკავე პოლონელი მამაკაცია, რომელიც მოვიდა მომილოცა და მითხრა, რომ ყველაზე კარგი რაც დავინახე დღეს შენში ის იყო, რომ ხარისხის დონე ძალიან მაღალია შენი ფარიკაობის და ისეთ ბედნიერი დავდიოდი მთელი დღის განმავლობაში, რომ მეთქი ამაზე კარგი არაფერი მომისმენია. ხარისხს ვეძებთ ჩვენ ფარიკაობაში. ჩვენ ვეძებთ ხარისხს და გვაქვს შედეგი, უამრავი გამარჯვება, ეს არის მნიშვნელოვანი. სწორედ რა სჭირდება საქართველოში აი ამის ფონზე სპორტის კონკრეტულ მიმართულების განვითარებას თქვენი გადმოსახედიდან, რა რეკომენდაციას გაწევთ, როგორც აქტიური ჩართულობის წარმომადგენელი დღეს უკვე ქალების ნარატივში? სპორტს შეეხება ჩვენ დაბრკოლება არ გვქონია ამ თემასთან დაკავშირებით, როგორც კი დავიწყეთ, რა თქმა უნდა, დასაწყისში იყო ის, რომ აღჭურვილობა არ ჰქონდა საჭირო და იყო ფინანსური პრობლემები, თუმცა ნელა ეტაპობრივად მოგეხსენებათ, რომ თბილისის პარასპორტის ცენტრის განვითარების ცენტრი მერიის დაქვემდებარების ქვეშ არის და ბალანსირება ფინანსური ზოგადად მერიას ეკუთვნის, არასდროს არ გქონია ხელის შეშლა რაღაც შეჯიბრებებზე, შეკრება იქნებოდა. ამან მოგცა განვითარების საშუალება. ხელშეწყობა იყო მაქსიმალური. სამინისტრო გინდა სპორტის სამინისტრო, რა თქმა უნდა, თან მორალური მხარდაჭერაც იმხელა დიდი იყო, რომ ფინანსურ ზოგჯერ სწორი და მართლა, მაგრამ აუცილებელია ჩვენთვის
საჭირო აღჭურვილობა რა თქმა უნდა რომელიც ყოველთვის უნდა გქონდეს თუ მეტი იქნება არასდროს არ არის ზედმეტი რა თქმა უნდა მოწოდებით პირდაპირ ეთერში რომ გავუმრავლდით ახლა ვართ ხუთნი მივიყავით ორნი და ახლა ვართ ხუთნი და ნელ-ნელა ინტერესიც უფრო მეტია და მოგეხსენებათ ცენტრში მხოლოდ ფარიკაობა არ არის ძალიან ბევრი სპორტის სახეობაა და შესაბამისად ვისურვებდი რომ ნებისმიერ სპორტის სახეობაში განვითარება შეიმჩნეოდეს ნაბიჯ-ნაბიჯ და ვცდილობ რომ მე მივცე რაღაც მაგალითი ჩვენმა გუნდმა მისცეს რაღაც მაგალითი ამისი სწორედ ამიტომ საუბრობთ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დიალოგი თქვენ ხართ ნამდვილი мотиваცია ძლიერი ქალის ნამდვილი სახე მიუხედავად იმისა რომ ახსენეთ რომ დრო ნამდვილად არ ხრჩებათ არაფერთვის საინტერესო როგორია წინა საახალწლო სამზადისი ჩემპიონი ხართ სამზარეულოშიც სამზარეულოში თუ ხარ ჩემპიონი ირმა ქალწული ვარ მე ჭურჭლის ბაღიარეთ მაინც ნელ-ნელა ვიწყებ რა თქმა უნდა ქალის რაღაც მეტნაკლებად შემადგენელი ნაწილია ეს და გინდა არ გინდა გიწევს ხოლმე მithumetes დაოჯახებული ვარ და ეხლა ჩემს ფშიერი ხوار მოვყვა ბუნებრივია ზოგჯერ კი ამბობს რომ არაფერს კეთება არ იცია მაგრამ მაინც ნელ-ნელა ვეჩვევი რაღაცებს და ცუდი ყოველ შემთხვევაში მისი საყვარელი კერძები მაინც უნდა ვისწავლოთ ზედ მიწევნით ხო კი ბატონო ეხლა საახალწლოდ გადავწყვეტე რომ რაღაც ფსუბუქი მაინც გავაკეთო ისეთ ჩემი ხელით რომ ვთქვა რომ აი ეს მე აი ეს ჩემი ხელით მე მაინც ჩემპიონი ვარ ნებისმიერ ადგილას სადაც არ უნდა ვიყო სოფლიო გაქვთ მოვლილი თავისი ტრადიციებით, კულტურით, სამზარეულოთით, თუნდაც სად გრძნობ თავს ყველაზე კომფორტულად. სად შეიძლება ითქვას, რომ ირმას განჯვერთვის ადგილი. მე ყველგან ჩემ საქართველოს მენატრება სიმართლე გითხრათ, მაგრამ გამოვარჩევდი ყველაზე მეტად კანადას. ძალიან მომეწონა ლონდონს, ეხლა ხანს ვიყავი, ჩიჯბრი არ იყო, მაგრამ მაინც იმიტომ რომ ვერ ვიყო რომ ძალიან ჩემია მაგრამ ძალიან შვიდად კომფორტულად ვგრძნობ თავს და სურვილი მაქვს რომ ის განვითარების დონე რაც სხვა ქვეყნებშია კულტურა არ ჩვენ გვაკლია და მაღალ დონეზე გვაქვს მეტნაკლებად უბრალოდ შენახვა უნდა შენარჩუნება უნდა და რა თქმა უნდა წინსვლა უნდა ჩვენთანაც ყოფილი იყოს მაღალ საფეხურზე ვისურვებთ რა ვიცი პოლონეთი მიყვარს ძალიან უნგრეთი ალბათ სამზარეულოთი უფრო იმიტომ ძალიან გემრიელი კეთილია ხალის სენტიმენტებამდე კი ბატონო ირმა იმდენად დიდ პოზიტივს ასხივებთ და ნამდვილად დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრი გამარჯვება გაქვთ კიდევ წინ რა არის თქვენი მომდევნო ნაბიჯი ამაზე უნდა ვისაუბროთ აუცილებლად ჩვენ ვემზადებით ტოკიოსთვის ვემზადებით მთელი ენერგიით მართლა სერიოზულობით მობილიზებულად ეგ არ გვაკლია თავისი შესვენებებით არ უნდა გადაიტვირთოს არც ფსიქოლოგია, არც ორგანიზმი, ზედმეტად. მაქსიმალური ძალებით ვეცდებით ტოკიოსთვის 2020-ში მაღალი სინჯის ნაკლებიც. შემდეგ გამარჯვებასაც დარწმუნებული ვარ. ევროპის ჩემპიონატიც, გვაქვს მსოფლიო ჩემპიონატი 2019-ში. აუცილებლად იგივე შედეგები უნდა გავიმეორე და არა მარტო ხვლით ფარიკაობაში, არამედ რაპიდით ფარიკაობაში და ჩვენი გუნდი ამას მოახერხებს და რა თქმა უნდა ის გოგოები ვინც ყავს ახალი გოგონები, მათი შედეგებიც მინდა ძალიან მალე ვიხილოთ და გავიზიაროთ ქალების ნარატივში. მე ვიტოვებ პირობას რომ ექსკლუზივი გვექნება. ყველა ქალი და გადაცემის სტუმარი სამომავლო გამარჯვებებით და შედეგებით. დაგვიტოვეთ ფრაზა როგორ უნდა გავეხმებოთ თავი ბარიერის და სირთულის დროს. თქვენს მაგალითზე და გავაგრძელოთ წარმატებული სვლა. როგორ უნდა გავიმხნევოთ თავი? ფრაზა და თითის თქვენ იმხნევებთ თავს შინაგან შეიძლება ამას ამაღლა არ აღღერებდეთ თუმცა არასდროს არ ვაჟღერებდა თუმცა არ მაქვს ეს ფრაზები მაქვს ძალიან ბევრი ერთადერთი რაც არის ჩემბრალი არ არის ის რაც გარეთ ანუ გარემოში ხდება ჩვენზე მორგებული უნდა იყოს გარემო და არა ჩვენ უნდა ვერგებოდეთ გარემოს და გვიყვარდეს საკუთარი სხეული, საკუთარი თავი ისეთები, როგორებიც ვართ და ყოველთვის გავიღებოთ იმილი პოზიტივი რაც არ გვაკლია. გასცემ პოზიტივს აუცილებლად უკან იგივე დაგიბრუნდეთ. აბსოლუტურად გეთანხმებით. დიდი მადლობა იმ პოზიტივისთვის, რომელიც დღეს გაეცით. იმედია დაგიბრუნდებათ დღესვე ძალიან მალე, იმედია აქვე დაგიბრუნდათ ჩვენი გადაცემის ფარგლებში ნამდვილად საინტერესო დიალოგი გვაჩუქეთ, რომელიც გაგრძელდება იმედი მაქვს ასევე ქალების ნარატივში. ირმა ხეცურიანი მსოფლიო ჩემპიონი ეტლით ფარიკაობაში, მრავალი გამარჯვების მომპოვებელი და კიდევ მრავალი შედეგის შეჯამებით დაგვიბრუნდება დარწმუნებული ვარ ქალების ნარატივში. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმარს ხვდებით და ყოველთვის
თვითნეთის საახალწლო საჩუქარი თბილისის აბონენტებს 35 მეგაბიტ წამი ინტერნეტი, 230-მდე არხი, თვეში მხოლოდ 35 ლარად, 6 თვის განმავლობაში. ინსტალაცია უფასოა. Silknet, ჩვენთან უკეთესია. შეიძინე ბინა Green Hill Residence-ში 15 იანვრამდე სააქციო ფასად. გადმოდი ჩვენთან. Tegetam უკვე მოგიმზადა საახალწლო საჩუქარი 50%-მდე cashback-ის აქცია. შეიძინე Tegetaში ზამთრის საბურავები, ზეთები, ანტიფრიზი, აკუმულატორები, ფილტრები, ნაწილები საუკეთესო ფასად, ისარგებლეულ პროცენტო განვადებით და დაიბრუნე 50%-მდე გარანტირებული თანხა. დაგვირეკე 2 26 44 44. Feels good in my heart, in my soul, and you're here right beside me. I don't ever want this day to end. No one can stop me when I touch the feeling. იყო ჩემპიონი, ნიშნავს მუდმივად დაიხარჯო ბოლომდე. დააჯობო საკუთარ თავს. სწორედ ასე იქმნება რეკორდსმენი ტექნიკა ვესტელში. გონიერი, დახვეწილი, ენერგოეფექტური, ნამდვილი ჩემპიონი თქვენი სახლისთვის. შეიძინეთ საახალწლოდ ვესტელის მსხვილი საყოფაცხოვრებო ტექნიკა და დაელოდეთ სიურპრიზებს. ჩვენთან ყველა გარანტირებულ საჩუქარს მიიღებს. ვესტელი, ახალი წლის ჩემპიონი. ვესტელი, ჩვენი ბრენდია. ხალიქ ბანკი საქართველო გილოცავთ შობას და ახალ წელს. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 218-04-15. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. Unimedi, საოცნებო სახურავი ყველა სახლისთვის. საუკეთესო ხარისხის პროდუქცია. მეტალის კრამიტი და პროფილირებული საფარი. სახურავის წყალგადამყვანი სისტემის აქსესუარები. ქართული წარმოება, ექსპლუატაციის ხანგრძლივობა და საერთაშორისო სტანდარტი და უმაღლესი ხარისხი. ჩვენი პრიორიტეტია კოროზია მედეგობა. Monolith ჯგუფის საახალწლო აქცია. შეიძინე ბინა Monolith Residence ორთაჭალაში 15 იანვრამდე. და მიიღე საჩუქრად 5000 ლარიანი ვაუჩერი საყოფაცხოვრებო ტექნიკის ან ავეჯის შესაძენად შენი ახალი ბინისთვის. შეხვდი ახალ წელს ახალ ბინაში. Monolith ჯგუფი გილოცავთ ახალ წელს. ბელუ გილოცავთ ახალ წელს. სასტუმრო კომპლექსი Grand Georgian Palace. მომსახურების მაღალი დონე, ინდივიდუალური და ლუქსის ტიპის სასტუმრო ნომრები, უგემრიელესი ქართული სამზარეულო, სარეკრეაციო ზონა და კეთილმოწყობილი საცურაო აუზი. ყველაფერი იმისთვის, რათა თავი კომფორტულად იგრძნოთ. გახსენი ავტომობილებით დატვირთული ნებისმიერი საზღვაო ხაზის კონტეინერი ფოთის პორტში შემოსვლიდან მეორე დღესვე და მიიღე კვალიფიციური საბაჟო, სასაწყობო და საკონტეინერო მომსახურეობა. Georgian Trans ექსპედიცია, ტერმინალი 21 წლიანი გამოცდილებით. ცხოვრება მოსაწყენია? ჩართე Hisense-ის 4K UHD ტელევიზორი და იგრძენი ემოციების დიდი აფეთქება. Hisense FIFA World Cup 2018-ის ოფიციალური ტელევიზორი, ექსკლუზიურად მეგატექნიკაში. აბა ბავშვებო, რომელი ზღაპარი გინდათ რომ მოგიყვეთ? ნაცარქექია გინდათ თუ კომბლე? თბილი ზღაპარი. წითელ ქუდა? ყველაზე თბილი ზღაპარი გინდა. Sandomi 100% ქართული პროდუქტი.
დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ. Mandarin Garden Batumi, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმადება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი, გამსახურდიას 28/30. Დავეპირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. იხილეთ სოფლიოს საუკეთესო არხები თვეში 10 ლარად. გადმოერთე Global TV, ციფრული მოუწყებლობა საქართველოში. ონა გემოს აძლევს არა მხოლოდ კერძებს, არამედ ცხოვრებასაც. ისე იმეც ცხოვრება ონასთან ერთად. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე უახლესი მოდელის Sony-ს ტელევიზორები და მიიღე უამრავი საჩუქარიან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. შეხვდი ახალ წელს განახლებული ავტოსესხით ჯაბა კრედიტთან ერთად. მიიღე სასურველი თანხა სწრაფად და მარტივად. აქციო ოცნება რეალობად. დაპორტირდი და იგრძენი განსხვავება. წამოდი ჯაბაში. გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს. ტელეფონი 202 24 24. ჯაბა კრედიტ წერტილიჩი. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი IC ბათუმის ახალ ბულვარში. ბინები 35 კვადრატული მეტრიდან ხედებით ზღვაზე, აუზით და ავტოპარკინგით. შეიძინეთ ბინა და მიიღეთ 30%-იანი ფასდაკლება ავტოსადგომზე. ახალი ხედვა, შეხედე სამყარო სახლებურად. ჩადოსნური სურვილები ხდება აქ. Right, tomorrow. კარგ რესპონდენტთან ვემზადებით შესახვედრად, პოზიტივი, პროფესიონალიზმი, ძალიან ბევრი დადებითი თვისების თანხwebdriver და საბანკო საქმე. ის TBC ბანკს 2000 წელს შეუერთდა დაგეგმვის და კონტროლის დეპარტამენტის მენეჯერად და აქედან დაიწყო აღმავლობა და ბევრი შედეგიანი მიმართულება. ჩამონათვალი ძალიან ვრცელია, შესაბამისად უკვე საუბრის დროს გავშლით ამას სხვადასხვა განხრით იმავე ბანკში და უკვე მრავალწლიან გამოცდილებას ვაჯამებთ და სამომავლო გეგმებსა და პერსპექტივებზე ცხადია ვამახვილებთ ყურადღებას. ნინო მასურაშვილი TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა ნინო მობრძანებისთვის, იმისთვის რომ გამონახეთ დრო გადაცემაში ჩართულობისთვის და იმისთვის რომ აუცილებლად უნდა გაგვიზიაროთ თქვენი 17 წლიანი გამოცდილება. ძალიან ბევრი წელი დაგროვდა საბანკო საქმისთვის. ჩემთან პრინციპში უკვე ვისაუბრეთ ეთერს გარეთ რომ ოდნავ გასაკვირია ბანკში ამდენი წლის სამუშაო პროცესი წარმატებით ასეთი პოზიტივით რომელიც სულ დაგაგვდა დღეს მოგვიყვეთ ქალების ნარატივში და დავიწყოთ TBC ბანკის 25 წლიანი და თქვენი პირადი გამოცდილებით კომპანიაში. რა მოგცეთ 17 წელმა და რა არის თავარი მიღწევა თქვენთვის ნინო კარიერულ გზაზე TBC ბანკში? გამარჯობა გვანცა პირველ რიგში. ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის რომ მოხვდი აქ, იმიტომ რომ ფანტასტიკურად კარგი გარემო არის და ძალიან პოზიტიური. მივესალმები თქვენს მაყურებელს.
TBC-ში მუშაობაზე რომ გადავიდეთ, ახლა ახსენეთ რომ 17 წელია უკვე მუშაობ, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ეს 17 წელი ისე გაფრინდა რომ არანაირად ერთი წამი არ არის ის მომენტი რომ 17 წელი გავიდა და დედა რამბავია პირიქით. ანუ იმდენად დინამიური სამსახური არის, იმდენად საინტერესო არის, რომ აი არ ვიცი, ყოველდღიურად ის თემა რომ უკვე იგივე უნდა გავაკეთო არ არის, სულ სიახლეები არის და შეხედულება ძალიან მიხარია. საბანკო საქმე შეიძლება იქცეს დამსხვრეულიან. აბსოლუტურად. ძალიან კარგი. მიხარია სწორედ ეს ფაქტი და თქვენი პირველი გამარჯვება, რომელსაც ყველაზე მეტად გამოყოფდით ამ 17 წლის განმავლობაში TBC ბანკში, რა არის თქვენთვის მიღწევა აქ? რავით, ძალიან ბევრი ისეთი მნიშვნელოვანი მომენტი იყო ნამდვილად, ანუ რთულია ესე რომ გამოვყო, ანუ იმას არ ვიტყვი რომ ეხა პოზიციურად დაწინაურება, იმიტომ რომ ეს ეხა ძალიან ბევრი ადამიანი წინაურდება. ჩემთვის პირადად აი ძალიან დიდ მიღწევა შემიძლია დავასახელო ის, რომ TBC ბანკი, ასე ვთქვათ, გამოირჩევა მომსახურების საუკეთესო ხარისხით და ციფრული პროდუქტებით, რომელიც აგერ როგორც თქვი, სულ ახლახანს გადმოწერეთ და იმდენად ეკას ბევრი ვისაუბრეთ ადამიანებს. ანუ ეს პროდუქტი ისეთია და იმდენად კომფორტს უქმნის ჩვენს მომხმარებელს, რომ ვთვლი რომ ჩემი და ჩემი გუნდის, ასე ვთქვათ, დამსახურებაა ეს ყველაფერი და ძალიან მიხარია რომ ადამიანებს ვაძლევთ საშუალებას რომ გაიმარტივონ ცხოვრება და დრო დაზოგონ, კომფორტულად იცხოვრონ. როგორ ვითარდება წლების განმავლობაში TBC და რის ხარჯზე, როგორც ვიცი, მეტი ქალია კომპანიაში დასაქმებული ვიდრე კაცი. ეს ხო არ არის ერთ-ერთი კომპონენტი გამარჯვების? არ არის გამორიცხული, ნამდვილად. მაგრამ ძირითადად ვითარდება იმის გამო, რომ თითოეული თანამშრომელი არის ძალიან მონდომებული და ძალიან მიზანსწრაფული. ყველა აბსოლუტურად დიდიან პატარიან და ძალიან დიდ ძალისხმევას ხდებს იმ საქმეში, რასაც აკეთებენ. დილიდან აბსოლუტურად ასე ვთქვათ, მიზანმიმართულად ემსახურებიან ჩვენს კლიენტებს იმისათვის, რომ მოიტანონ ის პოზიტივი, რაც შემდეგ უკვე უკავშირში ჩანს ჩვენი კლიენტებიდან იმ კვლევებში და მგონია, რომ ეს არის რა, ყველა საქმეში ესე არის და TBC-შიც ეს არის ძირითადი მამოტივება. მომხმარებელზე საუბრობთ, მინო არ შემიძლია არ აღვნიშნო, პრინციპში მენეჯმენტის მიდგომა უკვე გასაგებია. სწორედ ამ პოზიტივით თუ მართავთ TBC ბანკს, ეს არის გამარჯვების ერთ-ერთი საწინდარი ვიტყოდი და წარმატების საინტერესო ლოიალობა მომხმარებლის მიმართ, სანდოების ხარისხი, რით განისაზღვრება რატომ და გააკეთეთ ეს არჩევანი TBC ბანკზე, როდესაც არის ამხელა კონკურენცია ბაზარზე? კი ბატონო, აი კიდევ ერთხელ გავიმეორებდი, რომ ჩემი აზრით ეს არის ის მომსახურების ხარისხი, რომელსაც TBC-ს თავაზობს მომხმარებელს. ეს არის პირველი, იმიტომ რომ პროდუქტი, პროცენტი, ეს ყველაფერი მსგავსია ბაზაზე და რთულია რომ ამეთი იყო გამორჩეული და მეორე კიდე ხაზს გაუსვამდი ის ციფრული პროდუქტი, იგივე მობილ ბანკი, ინტერნეტ ბანკი, რომელიც ისევ და ისევ კომფორტს ქმნის და უთავისუფლებს ადამიანს დროს, რომ რაღაც უფრო კარგი საქმეები დაკავდეს, ვიდრე იგივე ბანკში შეაროლი. მომხმარებელზე ორიენტირება, თანაც ნინოს გამოცდილი აქვს, 3 შვილის დედა, მიუხედავად ამ გადატვირთული სამუშაო გრაფიკისა, სახლში გადატვირთული სამუშაო უკვე მთავარი სამსახური გრაფიკი ხდება პრინციპში. ფინანსური განათლება როგორია მომხმარებელში დღეს, ნინო და რამდენად დიდი სხვაობაა 17 წლის წინა პერიოდი გავიხსენოთ? მე ვფიქრობ, რომ რადიკალური განსხვავება არის, აბსოლუტური ტრანსფორმაცია გაიზარდა და განიცადა და ალბათ 10-ჯერ გაიზარდა, სულ ცოტა და მოდის იქიდან იგივე ამ კონკურენციიდან, იგივე ეროვნული ბანკის ძალისხმევიდან, იგივე ბანკების თვითონ ძალისხმევიდან, ყველა უკვე ცდილობს, რომ მაქსიმალურად გამჭვირვალე იყოს საბანკო პროდუქტები, მიაწოდოს ინფორმაცია. გამჭვირვალეა იმ კუთხითაც, რომ ვებგვერდზე უკვე უამრავი ინფორმაცია არის დატანილი. მოსახლეობა სხვა ქვეყნებშიც დადეს იქაც ხედავს და აქედან გამომდინარე გაცილებით მეტად მოვთხოვნი ხდებიან ბანკების მხრიდან მიმართ, ვიდრე იყვნენ იგივე თუნდაც 3 წლის წინ. გრძელდება თუ არა კამპანიები თქვენი მხრიდან ფინანსური განათლების კუთხით? აუცილებლად. ეს არის აბსოლუტურად აუცილებელი. აუცილებლად უნდა გაგრძელდეს ისევე როგორც უკვე სტუდენტებთან დავიწყეთ წელს იგივე ტიპის კამპანიების კეთება, იგივე ბიზნეს სექტორში. სულ მუდმივად ტარდება TBC ბანკში სხვადასხვა ტიპის ტრეინინგები, იგივე ბიზნეს დაჯილდოება, ანუ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ პროგრამაა იმისთვის, რომ ადამიანმა ერთი რო გაიგოს, რომ შემდეგ უკეთესად გამოიყენოს თავისი მიზნებისთვის. ანუ თავარი ხო ეს არის. გაიგოს რა. ისე მომხმარებელზე ხართ კი, ეგრე ეს არის ჩვენი ფორმულა. უყარს თავისი მომხმარებელი. როგორია კომპანიის სოციალური პასუხისმგებლობა დღეს? ამ მიმართულებითაც არის აქტივობა. თუმცა რა ხდება დღეს თუნდაც სამომავლო გეგმებში? კი ბატონო, ანუ ამაზე ხა დაუსრულებლად შეიძლება საუბარი, იმიტომ რომ მართლაც გამოირჩევა TBC ბანკი, ჩვენი კომპანია იმით, რომ ძალიან დიდ რესურსს და ძალისხმევას დებს ზუსტად ესეთ პროექტებში. ჩემი ყველაზე საყვარელი პროექტი გამოვყოფდი, ეს არის წერე ქართულად, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა ვიცით სულ რამდენიც ვართ და ანუ თუ თითოეულმა არ ვიზრუნეთ იმისათვის, რომ ჩვენი ენა ქართული შევინარჩუნოთ. ძალიან რთულია ეს ბარბარიზმი სულ შემოდის მით უმეტეს საბანკოში ესეთი ქართული დაწესებულება
დაწესებული სიტყვები არ არის. ამიტომ ეს პროექტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის და ეხლა არ ვიცი მომავალში კონკრეტულად ეხლა რა პროექტი გაკეთება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად იქნება სიახლეები, იმიტომ რომ TBC და სოციალური პასუხისმგებლობა განუყოფელი ნაწილი არის. როგორც მწვანე პერსპექტივით კრეატივის საიდან იბადება, თანამშრომლების აზრს თუ ითვალისწინებთ, რამდენად ხშირად ხდება ეს კრეატივის შეკრება და შემდეგ უკვე სიახლის ძიება კომპანიისთვის. ძალიან ბევრი იდეა მოდის უშუალოდ თანამშრომლებისგან, აი უამრავ იგივე ეს კომუნიკაცია რაც ხდება. ისეთი რაღაცები აქვს უშუალოდ ჩვენს თანამშრომლებს მოგონებული, მაგალითად მინდა გავიხსენო და გამოვყო ჩვენი ლოიალურობი პროგრამის სახელი ერთგული, ძალიან ბევრი დრო დახარჯეს ადამიანებმა, იგივე გარე კომპანიებმა რომ მოეფიქრათ ქართული სახელი, მაგრამ ჩვენმა თანამშრომლებმა კოკა ქამუშაძემ და ნინჩო ეგაძემ აი აბსოლუტურად აი ეს სპონტანურად მოიფიქრეს ერთგული, ერთიანი და გულიანი და ანუ ეს იყო ისეთი მიგნება, რომ ნუ აი არ ვიცი, გავაცებულები დავრჩი და ამიტომ აი ყველა ადამიანის შიგნიტკენ არის ეს თავარი არის, რომ ამისი გამოხატულების საშუალება მიეცეს. კრეატივი როგორც ყოველთვის არის ზენიტში და ეს არის კიდევ ერთი წარმატება, ვფიქრობ, ეს იბადება გუნდური პრინციპით მუშაობით, ასეთი არაჩვეულებრივი ხელმძღვანელი პირებით, ემოციით, რომელიც მათგან მოდის და ის мотиваცია, რომელიც უკვე თანამშრომლებზე ნაწილდება, ეს არის მთავარი. იგრძნობა თუ არა უკვე საახალწლო განწყობა თქვენს კომპანიაში და თანამშრომლებში და რას აკეთებს მენეჯმენტი იმისთვის, რომ მეტი мотиваცია იყოს წინა საახალწლოდ და მეტი განწყობა დადებით. საახალწლო განწყობა, ცალსახადი გრძნობა, ანუ გამორიცხულია რომ ვერ შეგრძნო, იმიტომ რომ ქუჩაშიც რომ გამოდიხარ უკვე ისეთი საცობები არის და უკვე ადამიანებიც ისე ჩქარობენ რომ ყველაფერი რომ მოასწრონ, ნამდვილად იგრძნობა. რაც შეეხება მენეჯმენტს, ანუ ჩვენ ახლა სულ გვაქვს ჩვენი პატარ-პატარა სიურპრიზები ჩვენი თანამშრომლებისთვის, წელსაც იქნება უბრალოდ ახლა ეს ეთერში არ დავარსებ ამაზე ვიდრე სიურპრიზია. უხარიათ ძალიან. სიურპრიზია და აგერ თვითონ ნახავენ ცოტა ხანში. სიურპრიზად რჩება, მინდა ჩემს მეგობრებსაც მოუწოდო აქედან რომ მოთმინებით TBC ბანკში თანამშრომლებს, რა თქმა უნდა, თქვენი პირადი ახალი წელი როგორია? რა არის ყველაზე დიდი საჩუქარი საახალწლო? ყველაზე ძალიან რაც მე მახარებს საახალწლოდ, ეს არის თოვლის ბაბუის მოსვლა. იმიტომ რომ ეს არის მთელი სცენა და მთელი მოვლენა, როგორ მობრძანდება თოვლის ბაბუ, როგორ ხვდებიან ბავშვები, აღმოაჩენენ ამ საჩუქრებს, მე როგორ ხდება მისი გაშლა და არის ეს ისეთი პოზიტივის მომტანი არის, რომ ამაზე კარგი მომენტი ახალ წელს აი არ ვიცი. და მიუხედავად თვით დეკემბრისა, თქვენ ამას მაინც ახერხებთ სამზარეულოშიც მოგიწევთ, რა თქმა უნდა. ტრიალი არის თუ არა ეს თქვენი ძლიერი მხარე, ნინო? აი არ ვიცი, იყო ძლიერი მხარე 17 წლის წინ, მაგრამ ეხლა ანუ ამას თვითონ ვერ გამოყოფთ, იმიტომ რომ აი ხაც ვიტყვი რომ თავარი არის ხარისხი და არა რაოდენობა. რაღაცა ერთი ოჯახურად გაკეთებული კერძი გაცილებით საინტერესო და მნიშვნელოვანია და თბილია, ვიდრე ეს გაშლილი სუფრები, რომელიც ხანაერით შეიძლება რომ გააკეთო. აქაც კრეატიული მიმართულება, აქაც დადებითი ემოცია, ნინო, ძალიან კარგი რესპონდენტი ბრძანდებით, რომელიც დარწმუნებული ვარ, ხშირად იქნება ჩვენი სტუმარი და გვაჩუქებს იმ არაჩვეულებრივ დიალოგს, რომელიც დღეს შედგა. შაბათი კვირა ვიცი რომ დატვირთული გაქვთ უკვე ოჯახური საქმიანობით, ეს არის განსაკუთრებული რიტუალი თქვენი ბავშვებისთვის და თქვენთვის. რა იქნება მორიგი ნაბიჯი კარიერულ სვლაში? ფიქრობთ, რომ წლების განმავლობაში ისევ იმ არაჩვეულებრივ ადგილას იქნებით, სადაც ახლა გრძნობ თავს კომფორტულად? აი არ ვიცი, ჩემთვის TBC ბანკი არის ჩემი ცხოვრება, ანუ რეალურად ეს ანუ არ ვუყურებ როგორც სამსახურს, ეს არის ჩემი შემადგენელი ნაწილი. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ აქ კიდევ ძალიან დიდი ხანი ვიქნები და გულით ვიქნები კარგი ხანი. შეიძლება იყოს რაღაცა მომენტი, რომელზეც სხვა ინტერესი გამოჩნდეს, მაგრამ ამას ახლა ესე დღეს ვერ ვხედავ. გასაგებია, მომავალშიც აუცილებლად დაგიკავშირდებით იმ კრეატივის შესაჯამებლად, რომელიც დაიბადება და ცნობილი რომ ხის განმავლობაში სანამ ერთმანეთს შევხვდებით. სასიამოვნო ახალ წელს გისურვებთ და იმ სიურპრიზების განხორციელებას არ მხოლოდ სამსახურისთვის და თანამშრომლებისთვის, არამედ ოჯახისთვისაც. ცხადია, ესეც არაჩვეულებრივად გამოვა და კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, ნინო მასურაშვილი TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე. გახდათ ქალების ნარატივის სტუმარი, რომელსაც არაერთხელ შევხვდებით კიდევ იმ პოზიტივით და იმ პროფესიონალიზმით, რომელიც დღეს მოვიდა ჩვენთან. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, არაჩვეულებრივ შაბათ-კვირას გისურვებთ. დარწმუნებული ვარ, ასეც იქნება იმ წინა საახალწლო განწყობით და პოზიტივით, რომელსაც გატანთ დღევანდელი გადაცემიდან და ხვდებით ერთმანეთს უკვე ორ შაბათ ზუსტად 11 საათზე, რა თქმა უნდა, კვლავ ტელევიზორის პირდაპირ ეთერში. ბედნიერად.